კორონავირუსის 10 ახალი შემთხვევა ბოლო 24 საათში. საქართველოში COVID-19-ით ინფიცირებულთა რაოდენობა 1351-მდე გაიზარდა. უკვე 20 სახწევს იმპაციენტების რიცხვი, რომელთა ინფიცირების წყაროც ამ დრომდე უცნობია. ინფიცირების ახალი შემთხვევებიდან ერთი პაციენტის წყარო ლენჯერია, ერთი სკოპულეთი, ბარი ჰავანა. ერთი უკვე დადასტურებულ შემთხვევასთან კონტაქტია, 4 იმპორტირებულია, ერთი სამედიცინო პერსონალია, ხოლო ორის წყაროს დასადგენად კონტაქტების მოძიება გრძელდება. COVID ცენტრებში სულ 256 კორონავირუსით ინფიცირებული მკურნალობს, რომელთაგან 6-ის მდგომარეობა კრიტიკულია. Уже правда, что на 6 критикуль пациенти, икидан 1 домароба გამჯობესთა და გადაყვანილ იქნა მძიმეთასიაში, მაგრამ დაგვემატა კვლავ 1 ახალი კრიტიკული და ისევ 6 ახალი კრიტიკული პაციენტი გახლავთ. მძიმეთასიაში პაციენტების რაოდენობა გახლავთ 23, დაგვემატა 2 და 1 გამოგაკვდა და არის 23, გუშინ იყო 22. ჩვენს ცენტრში 34 დადასტურებული შემთხვევა გახლავთ, არც ახალი შემოსულა გუშინ და არც გამოჯამრთელებულა. მძიმეთასიაში ყავს 3 პაციენტი. გაიზარდა ინფიცირებულ მედიკოსთა რაოდენობაც. COVID-19-ით ინფიცირებული მედდა გორმედის თანამშრომელია და ის თვით იზოლაციაში იმყოფებოდა. გორმედის კლინიკური დირექტორის განცხადებით, მას პირველი ტესტირების დროს COVID-19 არ აღმოაჩნდა. შემთხვევასთან დაკავშირებით დამატებით 10 ადამიანია გადაყვანილი თვით იზოლაციაში. მიმდინარეობს ეპიდკვლევა. ბოლო 2 კვირის განმავლობაში გორში ინფიცირების 4 ფაქტი დაფიქსირდა, 4-ვე სამედიცინო სფეროს წარმომადგენელია. კლინიკა ჩვეულებრივად არანაირი შეფერხება არ გქონია ამ პერსონალის, მობილიზებული იყო დამატებითი ძალები და არანაირი არცერთ სერვისის მიწოდებაში ჩვენ შეფერხება არა. პირველი ტესტირება უარყოფით იყო, ყველა გაგზავნილი პაციენტიც და ისიც პერსონალიც უარყოფითი ამოვიდა. არ ყვევენ ახლა ეპიდემიოლოგიური სამსახური და ჯანდაცვები და ხვალე არ გაკეთდება ეგეც. COVID-19-ით ინფიცირების შემთხვევები მატულობს აჭარაშიც. ბოლო 24 საათის განმავლობაში რეგიონში კორონავირუსი კიდევ 5 ადამიანს დაუდასტურდა. მათგან 1 ქობულეთში ინფიცირებულ პაციენტთან კონტაქტში მყოფი პირია, 3 კარანტინში იმყოფებოდა, ხოლო 1 საერთაშორისო გადაზიდვების მძღოლია. ბათუმის რესპუბლიკურ საავადმყოფოში ამჟამად 15 COVID ინფიცირებული მკურნალობს. 5-ვე შემოსულ პაციენტს არანაირი ჩივილები ამ ეტაპზე არ გააჩნია, მათი მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. რაც შეეხება დანარჩენ პაციენტებს, 4-ს რჩება ჯერჯერობით პნევმონია, მაგრამ მაგაც დადებითი დინამიკა გვაქვს. ჯერჯერობით მიდის დამაკმაყოფილებელი, დანარჩენი პაციენტების მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. ქობულეთის შემთხვევიდან ყავს 6 პაციენტი. კორონავირუსზე მასობრივი თერმოსკრინინგი დაიწყო სვანეთში. PCR კვლევა ჩაუტარდებათ მხოლოდ იმ პირებს, რომლებსაც უშუალო კონტაქტი ჰქონდა დაავადებულებთან და კორონავირუსის სიმპტომები აღენიშნებათ. ამ ეტაპზე უცნობია, როდის დაიწყება სოფელ ლენჯერში განმეორებითი ტესტირება. 120 ტესტის პასუხი, რომელსაც ველოდებოდით, ნეგატიურია, თუმცა მუნიციპალიტეტში მაინც გრძელდება ეპიდკვლევა, ტარდება იმ მოსახლეობის ტესტირება, რომელსაც არ აქვს გავლილი. რაც შეეხება საერთო ზოგად სიტუაციას, მესტის მუნიციპალიტეტში სიტუაცია სტაბილურია, არ შეინიშნება სურსათის დეფიციტი. ვახარებ ის, რომ ლოკალიზებულია და განსაზრული არის და ვიცით სად იყო და როგორ იყო და კონტაქტებიც გამოკვლეული არის. ძელდება ისევ პროდუქტების დარიგება ლენჯერში, ხოლო ალბათ მთლიანად დამთავრდება, სრულად მოიცავენ მთელ სოფელს, არა მარტო იმ უბანს, სადაც ეს დაფიქსირდა, არამედ სრულად მოიცავს მთელ ლენჯერს. რაც შეეხება წამლებზე და სხვა მედიკამენტებზე იყო საკითხები დასმული, ამას დღეს მოვჩით ლენჯერის თემში, დარიგებას, სურსათის დარიგებას და ყოველდენ უკვე რწმუნებული და მაჟორიტარი დეპუტატი მზადარიან ის მიხედვით, თუ რა საჭიროება იქნება წამლებთან მიმართება ისინი მივაწოდოთ. გასულ დღეღამეში ქვეყანაში ვირუსი 6-მა პაციენტმა დაამარცხა და COVID-19-ისგან განკურნებულთა რაოდენობა 1092 შეადგენს. კარანტინის რეჟიმში 7225 პირი იმყოფება, ხოლო ექიმები 302 ადამიანს აკვირდებიან. კორონავირუს საქართველოში 17 ადამიანის სიცოცხლე მსხვერპლა.